Телесма გადაწყვეტილება შეცვალა არჩევნებისა და მსოფლიო ჩემპიონატის გამო კომპანია პროფილაქტიკურ სამუშაოებს წყვეტს. Თელასის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის ვალერი ფანცულაიას განცხადებით პროფილაქტიკური სამუშაოები არჩევნების მეორე ტურის შემდეგ განახლდება. მისი თქმით თბილისის მოსახლეობა ელექტროენერგიას უწყვეტ რეჟიმში მიიღებს. კომპანიას პროფილაქტიკური სამუშაოები 23 ივნისიდან 4 ივნისის ჩათვლით ჰქონდა დაგეგმილი. Თელასში განმარტავდნენ რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები კვირის სამუშაო დღეებში ჩატარდებოდა რის გამოც თბილისის მოსახლეობა ელექტროენერგიას შეზღუდვებით მიიღებდა. თუმცა ფეხბურთმა და არჩევნებმა თბილისელები დროებით უშუქობას გადაარჩინა. Компания МИО გადაწყვეტილება, რომ საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე არჩევნების და მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატთან დაკავშირებით სარემონტო პროფილაქტიკური სამუშაოები აწარმოს არჩევნების დასრულების შემდეგ, რაც ეს იქნება უმნიშვნელო და სამუშაოები იქნება უმნიშვნელო და მცირე ლოკალური ხასიათის, რასაც არ ექნება არანაირი უარყოფითი საგავლენა დედაქალაქის ელექტრომომარაგებასთან დაკავშირებით.